გამარჯობათ, მე ვარ ტუტორ რატუას ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში გასწავლით როგორ გადმოვიწეროთ YouTube-დან MP3 ფაილი. ანუ ვიდეო რო იყოს MP3 ფორმატში. ვაკოპირებთ MP3-ს ვიდეოს ლინკს, მე მაქვს აი არჩეული ვიდეო და შევდივართ საიტზე vid2mp3.com. აი აქ არის Enter video URL below the convert into MP3. დავაჭერთ და ჩავწერთ ლინკს. აქ ავირჩევთ სტანდარტ quality და high quality. High quality არის მაღალი ხარისხი. მე მინდა ეხა ამ შემთხვევაში რომ იყოს მაღალი ხარისხის და ვაჭერთ downloads. დაველოდებით აი აქ შეივსოს 100-მდე და აი აქ დავაჭერთ download MP3. და კიდევ ერთხელ download MP3 და შევინახავთ აი. ეს ვიდეო კურსი ამით დასრულებულია, თუ რაიმე კითხვა გაგიჩნდებათ, შემობრძანდით საიტზე.